მომწოვისთვის მესამემდელი მოყვარებას. Სწორედ ერთ-ერთი ბოლო მოვლენით მინდა დავიწყო ჩვენი დღევანდელი საუბარი გულისხმობ მიხელ სააკაშვილისთვის სასჯელის გადავადების საქმეზე. Уарс, სასამართლოს უარს, რამაც შიდა პოლიტიკური სიტუაცია დაძაბა ქვეყანაში. Თუ გავითვალისწინებთ იგივე ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრის, ასევე ცალკეული ევროპელი დეპუტატების ნეგატიურ კომენტარებს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რამდენად არის მოსალოდნელი, რომ ეს საკითხი იქცეს გარკვეულწლად ბარიერად და დაბრკოლებად ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისკენ მიმავალ გზაზე? Дорогие мои гостями, мне кажется, что დაძაბული საერთოდ ситуация ჩვენს ქვეყანაში იყო გარკვეული მცდელობა ხელოვნურად დაეძაბათ ვითარება, თუმცა ნახეთ, რომ 40-წლიანი შეკრება გამართეს ის, რომ რომელიღაც პოლიტიკოსის შვილების მისამართით იმუქრებიან, ეს არ არის დაძაბულობა. ეს მეტყველებს მხოლოდ ერთ რამეზე. Არის ქვეყანაში პოლიტიკური ძალა და სამწუხაროდ დღემდე ეს არის მთავარი ოპოზიციური ძალა, რომელიც არაეთიკურად იქცევა, ცდილობს რადიკალიზმის გაღვევას და ეს არის და ეს. Მაგრამ ჩვენი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, მათ რა თქმა უნდა არ ვაძლევთ რადიკალიზმის გაღვევების საშუალებას და ვითარების დაძაბვის საშუალებას. Არაფერი დაძაბული არ არის სინამდვილეში ჩვენს ქვეყანაში. ქვეყანა ვითარდება სათანადოდ, ერთადერთი არის რაღაც ქარიშხალი ციხეში, რომელიც ძირითადად რეალებს ნაცმაძრაობის ქუთუნ ტელევიზიებში, მათ აქვს სამი ტელევიზია და ცდილობენ ამ ქარიშხალის დატრიალებას. Сирамдулеш ქვეყანაში არის სიმშვიდე, არის მშვიდობა და ამ ყველაფრის შედეგია, რა თქმა უნდა, ორნიშნა ეკონომიკური ზრდაც. Მე გეთახმებით იმაში, რომ რა თქმა უნდა იდეალური არ არის ვითარება, არის ისეთი მოცემულობა პოლიტიკურ სისტემაში, რომელიც არ არის რა თქმა უნდა სასურველი ქვეყნის, ასე ვთქვათ, სტაბილური განვითარების ტკიცედ უზრუნველყოფისათვის. ხომ, როდესაც ასეთი პოლიტიკური ძალა არის მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ასეთ დროს ქვეყნის პოლიტიკური სისტემა ჯანსაღად, ბოლომდე ჯანსაღად ვერ შეფასდება. ამას შეიძლება, რა თქმა უნდა, მუდმივი მუშაობა და ჩვენი ასრით მთავარი წამალი იმისა, თუ როგორ უნდა აღმოიფხვრა საბოლოო ჯამში რადიკალიზმი ამ ქვეყანაში, არის, რა თქმა უნდა, რადიკალური ოპოზიციის დასუსტება და აქტიური მიდის პროცესი. იმ აქციებში, რომლებიც დაანონსდა ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის მხრიდან, საუბარი იყო და ნახსენები იყო წინააღმდეგობების ცენტრების გაძლიერება, მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების შტაბების შექმნა და საჭიროების შემთხვევაში მისი ფიზიკური გამოხსნაც კი. ამ განცხადებებში საფრთხებს, რისკებს ვერ ხედავს ხელისუფლება? ხაბეშვილი და ჩალაძე აორგანიზებენ ქვეყნის მასშტაბით რაღაცა პროტესტს. Разве საერთოდ აქ საუბარი, სადაც კეზერაშვილი, რომელიც ამ ადამიანებს აფინანსებს. მაგრამ ხაბეიშვილს მხარი დაუჭირა ნაციონალური მოძრაობის ელექტორატის უმეტესობა. ხედავთ, რა არის მათი რესურსი. მათი რესურსია ის, რომ შეუძლიათ 40 კაცს შეიკრიბონ და მივარდნენ პრემიერის სახთან. არა ინტერესებთ არც ერთი კაცს, არაფერი, საერთოდ არაფერი არ აინტერესებთ. ეს ერთი. Და მეორე შეიძლება კანცელარიასთან შეიკრიბონ იგივე რაოდენობით. ეს არის მათი რესურსი, ეს არის ხაბეშვილის, შალაძის და გეზერაშვილის რესურსი. ამიტომ ამ ქარიშხალს ჭიქაშიც ვეღარ ქნიან, უკვე ადრე თუ ჭიქაში მაინც ახერხებდნენ ქარიშხლის შექმნას, ახლა ჭიქაშიც ვეღარ ქნიან. ქარიშხალს არაფერი არ ხდება სინამდვილეში. სინამდვილეში სახელმწიფომ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ აქ არის სამართლის უზენაესობა მთავარი. ქვეყანა მოქმედებს ამ პრინციპის შესაბამისად, თუ ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს ეკუთვნით სამართლის უზენაესობა, მე მგონია, რომ 30 წლის თავზე დამოუკიდებლობის აღდგენიდან ჩვენს დავიმსახურეთ სამართლის უზენაესობა უმაღლეს დონეზე. ამიტომ ქვეყანა ამ პრინციპით გააგრძელებს, რა თქმა უნდა, მუშაობას, როგორი 40-წლიანი შეკრებებიც არ უნდა გამართონ მათ. სასამართლოში წარდგენილ შუამდგომლობას საფუძვლად ედო ორი მთავარი დასკვნა, ამ შემთხვევაში საუბარი არის სახალხო დამცველის მიერ მოწვეულ სამედიცინო ექსპერტთა ჯგუფის დასკვნაზე და მეორე ცენტრ ემპათიის მიერ ამ შემთხვევაში მოწვეულ ექსპერტთა დასკვნაზე და ორივე დასკვნად იყო თითქმის ერთმანეთის მსგავსი შინაარსის, მაგრამ საკმაოდ მძიმე დიაგნოზებზე და შესაძლოა ლეტალურ შედეგზეც იყო იქ საუბარი. თუმცა ხელისუფლება ცალსახად აცხადებს, რომ ადგილი აქვს თვითდაზიანებას და სიმულაციას. ხვილ თუ თქვა იმ შემთხვევაში ეს ექიმები, რომლებიც ხელს აწერენ დასკვნებს, ისინი ვერ ხედავენ მაშინ სიმულაციის და თვითდაზიანების ფაქტებს, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ექიმი აწერს იმ დასკვნებსაც ხელს და რის საფუძველზე ამყარებს აცხადებს ხელისუფლება ასე ცალსახად, რომ მხოლოდ სიმულაციით არის მიხელ სააკაშვილი დაკავებული? Ну, პირველ რიგში სახალხო დამცველის ოფისის ხელმძღვანელი გულისხმობ ყოფილ სახალხო დამცველს და ასევე ცენტრ ემპათიის ხელმძღვანელი არიან ორივე ნაცმაძრობის აქტივისტები.
Акетан гамбинар матаскрунс бунабрюя фасе аракс эсерт маграм. Матацки вер муахерхес диагнозис дадеба. Упрометиц уцхуэл экимэпс лобистепс айшемдэк джамшу гадаухадес миллион доллар. А стресс камшал дахо, официалуре, монацеми, тамерки, юстиции, Арцерти диагнозы, Ану пауда тависи активисты, сходили сахухдам соли сахет, тависи активисты центре батей сахет, там это бит миллион долларов дахарджес, кем вообще лоббисты вообще пиар кампания ши, верму ахетхас майнц, перебстратом, нахет реалоба, таури хо реалоба, таури арис синамдули, синамдули арис шемдеги, арапери архтеба, ретадерти рацхтеба, шегне була, ну эс гамау гнебели моулена, сакутари уджахи севрепс, ихэла саакашулистус миапт, Ара калориули, наклеп калориули сакуэби, та амис харце шегнебулат иклепс патимаре цонас. Эсарис эрта-эрти рац хтеба. Та шегнебулат цонис наклеба вераут эршентхуаши вер гахтеба. Гатависплеба. Ану эс кампания хва амази агебули. Цонаши дайклода уна гатависплес. Эсарис интереси. Ану шегнебулат хтеба табали калоражис коне сакуэбис мецодеба. Ими сатвис ром батимарма дайклос цонаши. Та амис апузоса мухтес меси гатависплеба маграм. Кое цармет генет эсет преценедиро сахнцепом даушас. Цхратасия батимари. Схратесу и шимшилепс, холда, схратесу гамо гарит. Эсху цармут генели раме, ану разы саобру. Майдаруми сапуцлеби там шимтхоши акценту агетебен копил президентце, копил магал саханцепу танам. Копил президентце артарго интересу. Бресарис копили президенти, ромасац акс уамрави, умдзимеси да убинзуреси данашаули чатенили. Ам шимтхоши президентоба, мистис плюси гиарарис, цалиан диди минусия. Ам то хумайдаруми сапуцлит. Экс-президент из Катавис привозил Эрик Неба Саубер. Ту Саубер, гуманисты, схратас патимария, дематрада Ашавис. Ариан патимреб, ролевиц Ариан, магалитат, гауптхилобит, клубазе, патимреба Шара Перихо, агатска гауптхилобит, дайемартат, магалитат, арсаубария, бита, ишемдек, ану истинный Ариан Тавис пунебит, криминал. Маграм уцевт, сатана до тхирсула, тихтия Сашас. Там его рухари цари садамен, ромасац умзиме синдана Шаулиок, шаданили мачорис, хуекниста халхистинаше. Та их цалит та их лосонаши та гарет каму ушот машин мартлара да ашавис хо патимреба. Ам версия сачин. Ариан патимреби чон система шай гетгот магалитат, ромлебиц апарадзи ариан мертебули. Ромлебиц реанимация ши ариан. Мокмет патимребзи асаубари. Та мат шент хоаши ардгеба гатавсплю саги иги вахтеба схаквек непшиц. Реанимация ши ариан апарадзи ариан мертебули, аграм ардгас тхистес рикши мат шент хоашиц. Сашелис гадаводебис ан гатависплебис сагетхи. Та ра гахта эс шемтхова, хо? Ну абсолютно цармодгенели разиц ари саубари, маграм. Ну арис миллион доллари минимум дахарджули ан волаперс. Ам версиясац ром гаукет ром ис твит дазианебас эцеба да симуляциас акс адгили. Хом арсебобс майнц. Зиме шедеги стадгомис риски. Имитом ром саубари иго цонис боло твоебши сакмаут мкветр клебазе да 75 килобде даклебазе. Хелисуплеба, ту ацнобиерепс, тундац твит дазианебеби шедегад мосолоднон зиме шедегит гатвалисценебул рискепс. Эрти. Имитом ром патимрис жамтолобазе пасухис мгеблоба екисреба хелисуплебас, хо? Цона дрес арис сатанадо схулис парклепши, разец иго уге саубрис эрти. Меоре, твит дазианебасе, верц эрти сахамцепо веригепс да арц эрти сахамцепо аригепс пасухис голобас. Фидазианеби шентхуаши, шентхуаби цихеебши, сакартолуши ста гаретац, арис уамрави. Маграм соплиоши арарсебобс, арцерти сахамцепо, ромели цихеебс, патемрис фидазианебазе пасхисколобас. Эсхо гамори цхулия, рогорцки амас таушеб, чонам прецедец. Машунец храатас патемария гадар тхови меореб. Соплиоши арис киде асиатасобит патемария. Машунец бунебрюес тунеба дидиаром, тави дайзиану да гамохуде гарет. Рогор შეიძლება ეს პრეცედენტი დაუშვათ, თვით დაზიანებას ეწევა პატიმარი და ამის გამო ის გარეთ გამოდის. ეს ძალიანაც ჩამოშლის. ეს ვერსია თქვილია, რა თქვილია. მარტო განას საკვებს არიღებს. შესაბამის გადასხმები არსებობს სხვადასხვა მიზნობრიობით, ხო? ისეთ გადასხმებზე, ანუ გარკვეულ გადასხმებს იკეთებდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ისეთ გადასხმებზე ამბობდა მაინც და მაინც უარს, რომელიც საკვების ჩანაცვლებას ითვალისწინებდა. Рატომ? Ахас ერთ-ერთი მიზანია წონაში დაკლება და გათავისუფლება.
Мартива тетри запит на кере, а и самарцкуну симуляции сакмия, синам дулеши дорогу, шелеба из кахты спатом риска того сплю сапцу. Такой ну швептун циме шедеки салпатобас, туа се как рцел, да откуда мисик цева, а и такой универсия цром да ушат, там... Не, а маши компетентуры абсолютно дарова. Рад мы химия ровару, рагаца диагнози да усуда гармачеви, да амгала перси маграм, гидерхла гаймеру, таури раарис. Ту сахамцик паулин скул грилобас, Сатана до самедицину мусахуреба сарудзе спаде и марстас, шемдек. Амшот хоши, радкуан, сагуеб сарадзутис, титон асутис, табали калуражис. Ану агетепс, ему палапир сасмагалта доджахи агетепс, хо? Амшот хоши, радкуан, уна дадгепс. Сахамцик поспасус клубы сагетхи. Маграм, ту сакмим гуапчуан тиддазияне бастан. И гаморис хули араме баскус клуба. И как сахамцик пос нулуване баскус клуба. Мартвели Гундехшират Саубробсром, когда из политику реканцхадебе, биромле бить параллелурат кеттебо, да сасамертло процесса бить параллелурат, и хо сасамертло зеземок медеба, и зло колпери политику ретхист эсрегит нагарнахеве, маграм меорем харем асэве, саперис пирадаге ква, игиве юстицис министрис гзаунеле битунда, церти курис неросацрати брегадзам, цалсахат, умдоблоба гаму уцхада, эмпатис мер момзадебул даскмас. Эсит шейз леба туара ром ахуи, кват сасамертло зезец олд машин, родсац мусамертле А юстиции сам министр арис официалурат харе. Ану масе медис шетева, зецола палапери, та юстиции сам министр амас пасухопс. Ану юстиции сам министр сабралебен, ром рагацепс арасорат арасатрнот тагетепс, там шет хуаши юстиции сам министр официалурат, самартебруад арис харе. Там иси арамарто уплеба, иси пасухскелоба да валдебулеба, ром амас упасухос. Они сабрут, самотебрым хариям сакмеши. Мачури сасамарто сакмеши. Сарисевел врат хариям. Даром медис массе. Шетева да ману на убасухос. Ану самотебрым адегисреба. Спасхус кулаба. Юстици сам министрис. Такой сабрут лоббистор кампания за маграм машин. Сайрташорисо гамохмауреба. Пакт ярум сайрташорисо резонанси метнаклеба тарис газрдели болу периодши. Декемберши гиве Европарламентис мермигебул резолуцияши чанацари сахит мдаматебити. Чанацари сахит мухта Михаил Саакашвили тема да одно шербуля були отунца гацлебит упро мцлава идам капио иго ис ганцхадабеби ромлебит сам резолюциис мигебас политикури дебатебис дрос уцхода ик иго ძალიან мძიმე მოწოდებები ხელისუფლების მისამართით დადანაშაულება Михаил Саакашвилисადმი არასათანადო მოპყრობაში და ასე შემდეგ მაშინ როგორ გავიგოთ ევროპარლამენტარების ასეთი გზავნილება იქ ცალკეულმა ევროპარლამენტარებმა პირდაპირ დაუკავშირეს კანდიდატის სტატუსის მიღების პერსპექტივა Саакашвилис გათავისუფლების საქმეს ძალიან მარტივია. Არსებობს ძალიან დიდი მანკიერი ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ. რაც არ არსებობს მაგალითად მოლდოვის მიმართ, ხო? Молдовашиц патимробашия, мехуте президенти, молдовис мехуте президенти, маграм, аравис, иртиганц хадебацкий аргаугетеби, а мы сандагавширебит, хо, чен тандагавширебит, марту жамртлобазы хвари по саобаре, ирдабр гвеугнебутрин, камунатебтрин, с европарламентареби матинацели, ром, родесац патимробашия президенти, сугуяры салян, суды, молина, куякна систем, миси мисе, суда тайсахе, басети, арц, иртиганц хадеба аргаугетебула, молдовас там имартебит. Михадауди мисаром, мат мехуте президенти, тхесарис, табатим арис патембрис статусис мконе. Рато им тором, ра интереси цар арсеос манкери интереси Молдовис мимарт. Ис манкери интереси арсеос Сакартвелос мимарт. Ама сукавширдеба эс координация Саакашвилис сакмис гарашемо. Ама сукавширдеба Бидзинаванишвилис 2 миллиардис гачереба кредит сувеши да шемдек. Ра тко онда эс саболо мизани арис меоре фронти да омши чартвис сувели. Да, из аратусус дебат, кое не азрит, перекид упрот злир дебат, твоеб танер тат. Окей, гаум динар, битум это сики даром, Украина ши зиме витареба, тхэс, ам этапзе, рогур гагзел дебат, чо нарус, кмауле неби маграма, ам этапзе гаргули бирате соба акс, русул харес, Атмунда, если интересы, Маграм Хвелас, Салиан Беурат, Хеллобит, Европарламент, Ариат, Сердам, Резолюция, Схелста. Атмунда, Киара, Отхасе, Метхан, Европарламент, Арма. Асеу. Ква, Ром, Саакашвили, Дакуарамия. Ак Марту, Мес, Гера, Саубари, Саакашвили, Чудат, Ардай, Шендек. Мат, Отхасе, Метхан, Европарламент, Арма. Хари Даучира, резолюция, са, цариаром, Саакашвили да гварами он да гантауис путанента, бизнес не шумит, да и сейчас. Ама с мулацера хели, от хасеметма, европарламентарма. А когда чанс рамдена дидия, с мангири интереси, да координация, Сакартвелос, цина, зелен дидия, мы рад понем, а сам рову промам, от хасеве, европарламентар, с кастом бире були кунда, раз са, цердахас, маграм,
Фактор мацеху мохтенец гавлена, ну координацис масштаби ари ძალიან დიდი. Маши როგორ ახსად სვენ миксерის გზავნელი საბოლოოდ მან მხარი არ დაუჭირა ამ რეზოლუციას, სწორედ ბიზნა ივანიშვილთან დაკავშირებული ჩანაწერის გამო, მაგრამ სააკაშვილთან დაკავშირებული ჩანაწერის ერთ-ერთი ავტორი იყო სვენ миксერი, იმ პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი, რომლის წევრიც არის ქართული ოცნება. ეს სვენ миксერს პირადად ვიცნობ და ერთხელ შემიძლია გითხრათ, რომ პიროვნულად ეს არის ზომიერი კაცი. Да, полагаю, что надо отхватывать анализ. Маграм, если чем изделие гитхрат, да, если цвети конкретную информацию, да, пока без того быть, то мы сами цели на дидизе солис квеш. То есть вас отчего цари, если дидизе сола, и где цали с хридан, у нас отсюда к саубаре. Хом диди координации с хридан, и сами с солис квеш. То есть стилоб с холме максимально да балансос. Ситуация. Радконда, да балансе бы с трос масса аргамодис пунебрюя объектури, когда сходили бы с гадана, маграм из максимума да балансе бы с филопс холотис. Амис шедеги койсром, рагаца с харик даучиря, рагаца с ардаучиря, мас муция, а сады да балансе были, когда сходили бы с мегаба. Торам суен миксери, арис сомери, да сагад мозруны, а да мене шевецеля даги дастурот. Майнц, радон вере арцамунепс картули, оцнеба сатана до царташолисо партнеропсром, სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლის უფლება დაცული არის ციხეში თუ კლინიკაში. დარწმუნებაზე არ არის საუბარი. ყველაფერი ევროპარლამენტარებისგან არ გვესმის. ამიჯერად ჩემს და თქვენზე ორივეზე უკეთესად იციან სინამდვილეში რაც ხდება. ამიჯერად აი ზეპირად იციან ყველაფერი. აქ იმაზე კი არ არის საუბარი, ვიღაცა შეერა, არ შეერა, ინფორმირებული არ არის, ინფორმირებული. რეალობა არის ის, რომ არსებობს პოლიტიკური ინტერესი. პოლიტიკური ინტერესი არსებობს საქართველოს цина аптек самцохорот карго залепши да эс залеби аорганизебен ам политикур аса вткат араერთი უარყოფა მოგვისმენია ჩვენ არა მხოლოდ ელჩების დონეზე ამერიკის თუ ევროკავშირის არამედ ევროპარლამენტარების მხრიდანაც რომ ეს არის ანტიდასავლური რიტორიკა ომში ჩართვის მცდელობები რომ მათ არასდროს არ ქონიათ ასეთი სურვილი და მცდელობები თავი რა არის ნახე это არის араერთი ფაქტი Одесац конкретული ადამიანები პირდაპირ მოგვიწოდებდნენ ჩვენ ისეთი ქმედებების განხორციელებისკენ, რომელიც არა მარტო უკრაინელები, ხო? ანუ შიდა ოპოზიციასაც გულისხმობ, NGO-ებს გულისხმობ, ხო? თქვენ გახსოვთ განსაკუთრებით პირველი თვეები. მე მოუწია თუ განდახევი, მეტყვი საზოგადოების რეაქცია იყო მძიმე. მაგრამ პირველი თვეების განმავლობაში გავიხსენებ იგივე ფაქტებს, ხო? მოხალისების გაგზავნა როგორ თხოვდნენ, საქციების დაწესებას როგორ ითხოვდნენ, ჩვენგან პირდაპირ როგორ საუბრობდნენ შანსის გამოყენებაზე, ინჯოები, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და ასე შემდეგ. და ჩვენ ვიცით, რომ ეს პოლიტიკური პარტიები, ეს ინჯოები და ასე შემდეგ, ყველანი არიან სახალხო დამცველი ყოფილი, ესენი არიან კონკრეტულ ძალებთან დაკავშირებული. Да, родесац, эсени амас амбобен да шен арцки эмижнеби. Ако толсачиноа, ром эс ყველაფერი შემთხვევით არ ხდება. Შემთხვევით არც ლომჯარია საუბრობს არაფერზე, არც გიგაური, არც უსუფაშვილი, არც ჯიაბერაშვილი, არც მათი მედია წარმომადგენლები და ასე შემდეგ. Რატომ არ გაემიჯნა არავინ ამ ყველაფერს? Ჩვენ ხო კმედითი უარყოფა გვჭირდება. სიტყვით ყველა ყველაფერს უარყოფს, მაგრამ საჭიროა კმედითი უარყოფა. Да, родесац ამ მასშტაბის კამპანია წარმოებს ქვეყნის მეორე ფრონტად ქცევისთვის და არ ემიჯნები ამ კამპანიას. აქ უკვე სხვადასხვნების გაკეთების საშუალება გეძლევა ბონებრივია და ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. იგივე როდესაც ეს ევროპარლამენტის რეზოლუციები მიიღება, როდესაც გაბრალებენ, რომ უკრაინისთვის საკმარის არ აკეთებ. აი მთელი კამპანია ქონდა დაწეული, კითხეთ, რა არ გავაკეთეთ? ვერაფერი ვერ გითხრეს რატომ, იმიტომ რომ გულისხმობდნენ სწორედ სამხედრო დახმარებას, რაც ნიშნავდა საქართველოს ჩართვას სამხედრო კონფლიქტში. ეს ხო გამოვიარეთ? ჩვენ ნახეთ, რომ ეს ხო ყველამ გამოვიარეთ, საზოგადოებამ მოვალეობის შემსრულებლებმა დაასახელა ღიად პრეტენზიები, მაგრამ იქნებ არასაკმარისი კომუნიკაციაც არის უკრაინის და საქართველოს ხელისუფლებებს შორის, რომ აი ასეთი უფრო მძიმე ფორმები მიიღო ბოლო პერიოდში უკვე უკრაინის პრეზიდენტმაც პირდაპირ წამებაში სააკაშვილის წამებაში დაადანაშაულა საქართველოს ხელისუფლება. იქნება აი არ არის გამართული კომუნიკაცია. კომუნიკაციაზე საუბარი სააკაშვილის კონტეინერის ჩასვლას და საქართველოს გამოგზავნის. Ра коммуникация ушвеле сам ყველაფერს. Сад საგაშულ მაღიარა. პირდაპირ პროფესორად მისი პარტიის წარმომადგენლებმა აღიარეს, რომ უკრაინის ხელისუფლების მაღალჩინოსნები პირდაპირ იყვნენ ჩართული
მისგამოგზავნაში არაჟდეს კონტეინერი თუ სამოგზავნაში საქართველოს. იყო ამ ომში ჩართვის გეგმის ნაწილი? რა თქმა უნდა, არეულობა და მეორე ფრონტი. ამიტომ გაგეთეს ყველაფერი ზუსტად გასული წლის ოქტომბერში არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე და უმომდე 2-3 თვით ადრე. სწორედ ამიტომ მოხდა ეს ყველაფერი მაგ დროს. მაგით გამოგვატყუებდნენ პირდაპირ. იქაური უწყებები ჩვენს უწყებებს ატყუებდნენ, რომ სააგაშვილი იყო უკრაინაში. პირდაპირ ატყუებდნენ. და ესე დროს რა კომუნიკაცია გიშველის? პირდაპირ პოლიტიკური ინტერესი აქვს, რომ შენ გაქვიო შარში. დღეს მხოლოდ დღეს არანაირი კომუნიკაცია არ არსებობს პირდაპირ ხაზზე. არსებობს, რა თქმა უნდა, ოფიციალური ხაზებით არსებობს. არა მარტო ყოფილა გასული პერიოდის განმავლობაში, მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის კომუნიკაცია, პარლამენტის თავმჯდომარეებს შორის კომუნიკაცია. ეს კომუნიკაციები არსებობს, მათ შორის უმაღლეს დონე დავასახელე, ხო? მაგრამ ხედავთ, გამოდის უმაღლეს დონეზე ასევე უშრეების საბჭოს დივანი და პირდაპირ მოგვიწოდებს ომში ჩართვისკენ პრეზიდენტის მრჩეველი გამოდის და მოგვიწოდებს. პირდაპირ ფრიმიშა მაისურით გამოდის მათი მართული ფრაქციის თავმჯდომარე და ასე დროს კომუნიკაციაში ხო არ არის პრობლემა? პრობლემა არის პოლიტიკური ინტერესი. პოლონური მედიის ინფორმაციით პოლონეთი აგროვებს ევროკავშირში ხელმოწერებს და შემდეგ აპირებენ, რომ ხელისუფლებას შეთავაზებით, საქართველოს ხელისუფლებას შეთავაზებით მიმართონ, რომ თუ მიხელ სააკაშვილი სამკურნალოდ წავა, პოლონეთი მზად არის მიიღოს თავის თქვა სამკურნალო დაწესებულებაში, იმ პირობით, რომ მიხელ სააკაშვილი გაერიდება საერთოდ პოლიტიკას, სანამ ევროკავშირის ტერიტორიაზე იქნება. რამდენად განიხილავს საქართველოს ხელისუფლება ამ წინადადებას, როგორი შეიძლება იყოს ოფიციალური თბილისის პასუხი? ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ სააკაშვილის გათავისუფლების ერთ-ერთი მიზანი არის სწორედ მისი გალიდერება ოპოზიციაში და ამის ქმედითი გარანტიები, რომ საპირისპირო თეორიულად რომ იმშელოთ, ხო, არსად არ არის და ვერც ვერავინ ვერ მოგცემს და არც ვერავინ არ მოგცემს. რომ აღარ სურს ქართულ პოლიტიკაში ჩართო, პარტიულ საქმიანობაში ჩართო, რომ ის არის დისტანცირებული და საერთოდ არაპირებს ქართულ პოლიტიკაში აქტიურობას. ანუ თქვენ არ გჯერათ ცალსახად გამორიცხავთ? მისივე ადვოკატები გამოვიდნენ, მისი პარტიის ყოფილი თავმჯდომარე გამოვიდა და პირდაპირ თქვა, რომ ეს ხო ტაქტიკა. რა თქმა უნდა, არავის არ ჯერა. საქართველოს ვინმე შეერა, რომ სააკაშვილი პოლიტიკაში არ ჩაერთვება, რა თქმა უნდა, არავის არ ჯერა. თუ თქვა რაღაც გარანტიების დონეზე იქნება საქართველოს ხელისუფლების ევროკავშირის რომელიმე პირობით, უნდა აიღოს პასუხისმგებლობა მიხელ სააკაშვილზე, რომელსაც შეუძლია ნებისმიერი ტყუილის თქმა. ეს ჩვენ ხო ვისწავლეთ უკვე 9 წელი იყო ეს კაცი პრეზიდენტი და მეორე ოპოზიციის ლიდერი. ნებისმიერ ღრუბელ რო დაფრინავდა ფოჩი, ასეთ რაღაცებს რო აბრაგობდა კაცი. იმას რამე სიტყვის დაეჯერება, რა თქმა უნდა არ დაეჯერება. რაც ამ ხელს სიმულაციას ხედავთ მთელი ამ თვეების განმავლობაში, როგორ შეიძლება ერთ სიტყვა დაიჯერო ამ კაცის, რა თქმა უნდა ეს წარმოუდგენელია. და საზოგადო ისმა ხარდამჭერებმაც კი იციან, რომ მის სიტყვას ფასი არ აქვს, რეალურად ასეა. და საკუთარმა ოჯახის წევრმა გათქვა პირდაპირ, რომ გათავისუფლების შემთხვევაში სხვაგან წავიდოდა თუ ქვეყანაში დარჩებოდა და პოლიტიკაში ჩაერთვებოდა თუ არ ჩაერთვებოდა, ეს იყო მისი გადასაწყვეტი. წამოსდა საკუთარი ოჯახის წევრს. ანუ ესენ ხო არა ვარ. მის გუნს აქვს კიდევ ერთი შეთავაზება იმისათვის, რომ თქვათ დამოუკიდებელ ექსპერტთა დასკვნები იყოს თქვენთვის უტყუარი, მიმართოთ ამერიკის თქვათ შესაბამის უწყებას, ან ევროკავშირის ლევან ბეჟაშვილის ინიციატივა იყო და მოიწვიოთ მათი მხრიდან თქვათ სამედიცინო ექსპერტები და ჩართოთ ისინი მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის კვლევაში. მარტო მას გიარ იყო საუბარი, ესე იგი რაც შეხება აქ მკურნალობის საშუალებას, ხო? ხედავთ რომ ოროთახიან პალატაში, ციხეშიც კი არ არის ეს კაცი. ოროთახიან პალატაშია, არის წარმოადგენელი არაჩვეულებრივი პირობები შექმნილი, ხო, ეს ერთი. ანუ პატიმრის პირობებშიც კი არ არის ეს ადამიანი, ეს ერთი. ანუ ასეთი რასათუ ტიპსი კი გაქვს, რომ 9000 პატიმარი ახერხებს საგვების მიღებას და მას ორპალატიანი სამოწყობა არ მოწოს და ამიტომ ვერ ახერხებს საგვების, ნუ ეს ხო საოცრებაა მართლა, რა გაუგონა რაღაცებზე. სტრესული სინდრომი ხსნიან ამ ფაქტს. ხო, ყველაზე სათუ ტიპსი კი გაღმოაჩნდა მიხელ სააკაშვილს 9000 პატიმარ შორის. ხო, გაუგენო რაღაცებზე ლაბარაკობთ, ხო, ამაზე ლაბარაკი, არ ვიცი, სირცხვილიც არის, რომ გვიწევს ასეთ თემებზე ლაბარაკი. ეს ერთ მეორე იუსტიციის მინისტრმა გააკეთა ღია შეთავაზება, ჩამოიყვანა და ნებისმიერი ექიმი, ანუ ყველანაირი აპარატურა არის, არაჩვეულებრივი პირობები, თუ ექიმები არ მოწოთ, აქაც შეთავაზება გააკეთა იუსტიციის მინისტრმა, რომ ჩამოიყვანათ უცხოელი ექიმი ნებისმიერი, ჩამოიყვანათ და მიხედავდა პატიმარს. ამაზე არანაირი რეაგირება არ იყო, ხო? ანუ რა დარჩა? არაფერი, ერთ-ერთი დარჩა ქართული ჰაერი. ანუ თუ ქართული ჰაერი აისახება უარყოფითად მის ჯანმრთელობაზე, ეს არ ვიცი.
Тату майстамец полнуриан, руси украинули хайрун да чаклапас. Украинули мхареру геубне баром. Украина шигаму уши, сам корналото. Эс гатацинуара, эс хогирсе бисакмиаро. Эс ганцхадеби, реагиребис, бахмучуна гаушато, садуна гаушат, сам корналото. Ту гиндац киевши да ловши. Эс хо сирцхуэля да гирсе бисакмиаро. Армо витмино, че насети самарцкону ганцхадеби, украинис хелюспебис, нагладчинесне бисхрида. Не серти маграм, тавари риск момента. Нахет Андрей Цутгавида, мы говорим, нахорсет Гавида, что он сообрет эрт конкретно Батимарс. Ромели Царис, эрт эрти полазем, зиме дана шауле бишам дени Батимарс, а картолош, хо? Марту кола профессор Давида, он бы 20% ручабара, Русец Федерация, СССР, Копа, Амерта Дамиас, а на шауле бис, нацал шида. Цаме базен колубе в ЗДШМД, саубаре агарарис. Та что я не хал, лабара коптимасе? Ром, Михаил Саакашвили, Родис рагаца сакуэпс игэпс, родис рагаца, раду аксатути псигика, да, асэ шэмдэк. Нахвори сай даутмэй тамас. Да амдрос, кэгнэс вис мишлованы ра арис. Кэгнэс сарис мишлованы, иси ганвитареба, хо? Иси ганвитареба, агулисхос экономикур ганвитареба, социалур бирубэпс гаубжобэсэбас, да асэ шэмдэк. Амгутхит чуэн гаукс фундаментури цинсло, амори цилис ганвалобаши. Шаршан цин кунда 10% экономикур резерда, шаршан кунда 10% шаршан цин гаведит меоре адгылзе Европаши да регионши, да шаршан гаведит пирул адгылзе Европаши да регионши, да 4240 долларидан, чуэни экономика эрцул мусахлезе авида 7-6800 долларам. Эсарис реал урат, разец цесна саобродет, да? Калакета джибезе газрдили пасебис гамо, сурсадзе газрдили пасебис гамо, наклеба да исахеба, кей? Аршеди самаше инфляция. А на сарис субта экономикури зрда. Та сабло джамши эс колапери ништаус. Мете да сакме бус. Рато икне батия та соби самуша уадгели. Твое бискамо лобаш. Аре официалур монаце. Марто статистика ги аралис эс. Эс аре чоле бро четанели гада сахадеби бюджече. Та бюджети рогай зрда. Ам периодис განმავლობაში, მარტო ორი წლის განმავლობაში, დაახლოებით 13%-ით, ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომ ეკონომიკა ვითარდება და წინ მიდის. ეს აძლევს სახელმწიფოს მეტი პროგრამის განხორციელების საშუალებას, ინფრასტრუქტურის განვითარების საშუალებას, ახალი სოციალური პროგრამების განხორციელების საშუალებაზე, აი ამ პროცესში. თორე რა არის, ნახეთ, ეს ყველაფერი ეხება 3.700.000 მოქალაქეს. და აქ საუბარია ერთ კონკრეტულ პატიმარზე, რომელმაც ქვეყანა არა მარტო 9 წლის განმავლობაში, 20 წლის განმავლობაში აწვალა. Აი, რასაც ქვია აწვალა 20 წლის განმავლობაში, როცა იყო პრეზიდენტი 9 თვის განმავლობაში, ნამდვილი ავტორიტარიზმი ჰქონდა დამყარებული, ამ ქვეყანაში ნული დემოკრატია, ნული მედიის თავისუფლება, ციხეებში ადამიანების წამება, გაუპატიურება და შემდეგ. Და ამ ერთი კაცის იმაზე, რა ქვია, წონის იმაზე პარამეტრებზე საუბრობთ 9:00 საათი. Ეს არის უბედურება. რატომ ფიქრობს მაშინ მართველი გუნდისგან გასხოვებით უკვე პრეზიდენტი? ჩვენ გვახსოვს სალომე ზარაზურაბიშვილის ძალიან მკაფი ოპოზიცია, არა და არასდროს სამჯერ გაიმეორა მანეს გზავნილი, რომ არაპირებდა შეწყალებას. დეკემბერში მისმა განცხადებამ გააჩვინა ეჭვი და ბუნდოვანება, რომ შესაძლოა შეეწყალებინა. მან თქვა, რომ ეს პოლარიზაციის ერთ-ერთი წყარო იყო სააკაშვილის თემა და დაელოდებოდა სასამართლოს გადაწყვეტილებას. Ამის შემდეგ გადაწყვეტდა თავის მოქმედებებს. გუშინდელ განცხადებაში კი მან უარყო, მაგრამ მაინც არ იყო ისეთი მკაცრი პოზიცია, როგორც თავდაპირველად. Და მეტიც, ორივე მხარის მისამართით, როგორც თქვენი, ასევე ოპოზიციის მისამართით, ჰქონდა საკმაოდ ისეთი კრიტიკული გზავნილები და პირდაპირ თქვა, რომ ქვეყანა მძევალი ამ ერთადერთი საკითხის და ხელისუფლების მხრიდან უნდა იყოს დათმობა სააკაშვილის საკითხი მოიხსნას პოლიტიკური, ანუ რა უნდა იყოს დათმობა, ანუ სამართლებრივი და ჰუმანიტარული საფუძვლები უნდა გამონახოსო. Пирдапир могититат президент. Ну, фактеру миси позиция укуа исети радикалури агар арис, рато. Ам позиция сац акс ерти ахсна. Масе царис. Ан исети рагац глобалури цали шематгенели гацели. Масе царис цнех. Масе царис цнех. Висим хридам бадмай. Имис нацили ату цнех ат рагац амаши ме аршуал. Магра масе арис минимум цнехи игеве цали бисхридан.
Президент Аметабзе Ардайкун Дебара, Амцунех, Смаграма Хуарицис, Сценехи Рамденат Гайзертеба, Каданга Умбинаре, как-то укром кипе миссии позиции, адрето Конда, Капио позиция, Дамбовдаро, Марада, Арасотес, Хес Муция, Угасакутари позиции Шергулебара, Домимтором, Массиари, Серьез улиц, Сценехи, там Массарагац Момичи, Шеузия, Муция, Смукун Дебара, Угасакутулос президент, Арамет, შეიძლება მას ეს წნეხი შედეგიანი აღმოჩნდეს, იმედია არ იქნება ასე. მაგრამ აშკარაა რომ ასე არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ასე და ძალები აღარ არსებობს. ნახე, დაცხოვრობა არის განულებული. დაცხოვრობა არის განულებული და არიან ვიღაცების გლობალური ომის პარტია, რომელიც ანაცვლებს რადიკალურ ოპოზიციას საქართველოში. Ну, раньше из неба и кост кот хели суплебис хридан рана бежунда када и ткас ро машин Михаил Саакашвили сакет хе политикури тристас регидан мойхсна семи добром цели цад нахеваря миси чамосвис тридан цихеши ту клиникаши опнис дрос э сакет хе арис мартлс поляризацис эртерти мтавари гамонцови мизези да факти ро ковал дгурат политикури тристас регши арис эс тема видри арсебобс коопнис мимарт сакартвелос мимарт омши чартвис интереси манондес ар мойхсна таваре чвен ар мойцет Схвепс, а я дат кое-н сарудам идти схвепс. Дрес мивети там из сашолеба. Нахвари саати росавела барагет. Михаил Саакашвили, чвен соре де глобалури омис партии сискузе даваскит цгали. А я нахвари саати чвен мат сискузе васходит цгас радом. Тор синам дуле шарис. Эрти пади мари умзимеси пади мари умзимеси дам. Магам кенисам артицак умзиме Да, херхебен откуда амас, а херхебен бунабруи амас. А грам чё это ушигнит гаугу, я птхелонура там темас. Да, хелонура тогу, я птхелонура там хварисать скамул баши, ори вертат. А то им тоже сина дуле ше сарис абсолютурат миате харис хване сагитхи. Цхрата си пати Мария, цхрата си патим причам тело бада сиос клярс са интересо. Маграм марц мети дарс наклеп. Цхрата си пати марце чё не ртнаерат, он дал зруналдет. Кедер тогай мере. საქართველოს არიან პატიმრები, რომლებიც არიან რეანიმაციაში, აპარატზე მიერთებული, არიან უძიმესი დაავადებებით, ასე ვთქვათ, დატვირთული, მათ შორის ონკოლოგიური დაავადებები და შემდეგ, მაგრამ მათ შემთხვევაში არ არის აჟიოტაჟი ატეხილი. Არც სხვა ქვეყნებში არ ხდება. პრეზიდენტი ვახსენეთ. რატომ სააკაშვილის მიმართ, იმიტომ რომ არსებობს ინტერესი ისი გათავისუფლების, ქვეყნის არევის და მეორე ფრონტის გახსნის. ეს არის ერთადერთი მიზეზი. ამიტომ ხდება ხელოვნურად აჟიოტაჟი შექმნა მის გარშემო და ამიტომ ხდება ქვეყნისთვის საინტერესო და ხალხისთვის საინტერესო საკითხებიდან აქცენტის გადატანა ერთ პატიმარზე, რომელსაც აქვს ჩამოთვალოთ კიდევ ერთხელ სააკაშვილის დანაშაულები. ეს არის კიდევ ერთხელ გამიმეორებ, ეს არის უმძიმესი ომი. Миссия авантюры შედეგი იყო ეს ომი, ხო? Да 20% ჩააბარა რუსეთის ფედერაციას 2008 წელს. Ამაზე მეტი დანაშაული პრეზიდენტმა რა უნდა ჩაიდინოს და ზოგადად ადამიანმა გაქცეული მთავარსარდალი ნახა ჩვენმა საზოგადოება თავის დროს. Ეს არის ადამიანების აღიაროსო დანაშაულებია. ხა ეგეთ მიამიტური განცხადება როგორ შეიძლება პრეზიდენტმა, მოქმედმა პრეზიდენტმა გააკეთოს რა სერგო თეთრაძის წამება აღიაროს თუ ვალერი გელაშვილის წამება აღიაროს თუ რა აღიაროს. То есть схвачи ро акцентрен адамენებს ომის შემდეგ აქცენტის გადასატანად ეს აღიაროს თუ მოლაშვილის მიმართ მოპყრობა და რა აღიაროს ადამიანების 25000 პატიმარი ყავდა და ეს აღიაროს რომ 10000ობით პატი ადამიანი ციხეებში ყავდა შეღრელი ეს აღიაროს რა უნდა აღიაროს და ამ უმძიმეს დანაშაულს ეს საუბრო ჩვენ ნახევარი საათი. მოქმედი პრეზიდენტი. იმ პირობებში, როდესაც მისი გათავისუფლების უკან ერთ-ერთი მიზანი არის საქართველოს
арева да ам ქვეყანაში მშვიდობის წარმო. Президенტი ვახსენეთ, თქვენ კი საუბრობთ რომ ის ზეწოლის ქვეშ არის, მაგრამ მას საპირისპირო ეჭვი აქვს იგივე დეკემბერში ერთ-ერთი ცნობილი გამოსვლის დროს ისაუბრა მასზე მიმდინარე მუქარაზე, ბულინგზე, არასამთავრობოებსაც კი სთხოვა ამ საკითხით დაინტერესება. სავარაუდოდ თქვენ იყავით ამ განცხადების ადრესატი, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ვხედავთ რომ გამწვავებულია ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობა. გიცდიათ აი ამ ძიმე განცხადების გაკეთების მიზეზების გარკვევა მასთან? ერთი მუქარა არ მაქსანდორა, სადო თქვენ ახსენდება რაიმე მუქარა მის მიმართ. Арц ერთ მუქარ არ ყოფილა. გუშინაც თქვენი მისამართით გააკეთა განცხადება რომ ირაკლი კოპოხიძე უნდა იცოდესო რომ რაღაცა მართლა ეს ხუმრობასაც ვერ დაარწმუნა, ხუმრობასაც ვერ დაარწმუნა. მუქარა დაუშვებელი კონსტიტუციური უფლებების გამოყენებაზე. საუბარიყო იმაზე რომ თუ სალომე სურაბეშვილი შეიწყალებს ვლადიმარ სააკაშვილს ამ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ რომ ხალხს ექნება ძიმე რეაქცია და მეც ექნება ძიმე რეაქცია. ეს არა ხო მუქარა? რა თქმა უნდა ეს არ არის მუქარა. მას აქვს ხომ ძიმე რეაქციები, როცა ისთვის არ მოსაწონი გადაწყვეტილებები მიიღება ექსკლუზიური უფლებამოსილების ფარგლებში, მაგალითად პარლამენტის მიერ. მისი უფლება შეიძლება სამართლიანი იყოს მისი კრიტიკა ან უსამართლო, მაგრამ მისი უფლება რომ ძიმე რეაქცია ქონდეს პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს და ჩვენ არაერთხელ გვახსოვს მისი ძიმე რეაქციები პარლამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს. ეს მუქარა იყო თუ რა იყო? Ту зецола იყო, თუ შანტაჟი იყო, თუ რა იყო? აქ ხო იმაზე ობიექტურ ჯეშმარიტებაზე საუბარია. Арц ერთი მუქარის ფაქტი არ არსებობს პრეზიდენტის მიმართ, არც ერთი. ის რაიმე ფორმით ურთიერთობა გააქვთ თქვენ, იმიტომ რომ ზუსტად ჩემთან ინტერვიუში ზაფხულში თქვა რომ მე მართველი გუნდი არ მელაპარაკებაო. არის ხელისუფლების წარმომადგენლები, მართველი გუნდის წარმომადგენლები, რომელსაც აქვთ მასთან კომუნიკაცია. ეს მართველი პარტიის თავმჯდომარეს არა? რა დაგონგრედება არ არის საჯარო კულტურული ასე ვთქვათ ურთიერთობებიც არის. ხო აქ და გამომდინარე ჩვენ სასახლეში შეგვიძლია ვთქვათ რომ არსებობს ასეთი ურთიერთობა მართველი გუნდის კონკრეტულ წარმომადგენლებსა და პრეზიდენტს შორის, ვინ არის როგორ არის შემდეგ, ნუ ამის გარეთამოტანა არ არის უკვე საჯარო. მაგრამ ფაქტია რომ პრეზიდენტსაც გაუჩნდა ქვეყნის საგარეო კურსზე ეჭვები. არამხოლოდ უკრაინელი მაღალჩინოსნობები ახსენეთ, ჩვენ ისინი საუბრობენ იგივე უკრაინის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმაც გააკეთა ასეთი განცხადება, რომ გუშინდელ განცხადებაში პრეზიდენტმაც ნუ თუ საქართველო მიყვება თავის გაცხადებულ ორიენტაციას თუ უბრუნდება რუსეთის არბიტას, გაჩნდა ჩვენ შესახებ მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის სრულიად შეურაცხმყოფელი კითხვა და ეჭვები. ქვეყნის რეპუტაცია შეილახა, ნდობა შეირყა, ჩვენი ადგილი გეოპოლიტიკურ მოცემულობაში გახდა გაურკვეველი, რაც შესაძლოა იყოს საფრთხის შემცველი. თუ კი რუსეთმა დაიჯერა რომ დავკარგე ტრადიციული პარტნიორების მხარდაჭერა. როგორ გავიგოთ პრეზიდენტის ეს გზავნილი? ნული კონკრეტიკა. ნული კონკრეტიკა. რაში გამოიხატა ეს? აი მაგალითად ხონდა თქვას რომ სანქციებს უნდა მივერთებოდით მაშინ. ან მოხალისები უნდა გაგვეგზავნა, ან სხვა რამე უნდა გავიგეთებინა. კონკრეტიკა სად არის? არც სად არ არის. ვიდრე კონკრეტიკა არ იქნება, პასუხისგაცემაც კი შეუძლებელია. რაში უნდა გამოხატულიყო ჩვენი სხვაგვარი დამოკიდებულება და რაში არ გამოიხატა? და კონკრეტოს და სათითაოდ უპასუხებ. იქნებ იცით რა განცხადებები იგულისხმა სალომე ზურაბიშვილმა და მათ შორის უკრაინამ მაღალჩინოსნებმა, მაგალითად ომის დაწყებიდან მალევე რუსეთის მხრიდან შერბილებული პოზიციები. იგივე კარასინმა მარტის ბოლოს თუ არცები გააკეთა განცხადება, რომ აი სანქციებთან დაკავშირებით საქართველო მოქმედებს ეროვნული ინტერესებით, ეს დასაფასებელია. ლავროვმა საერთოდ ამ ქცევას ეს სიყო ჩაღე უწოდა და თქვეს რომ აი საქართველო რუსეთის ურთიერთობის ნათელი მომავლის პერსპექტივა გაჩნდა. შემდეგ იყო ბოლო გზავნილები ფრენების შესაძლო აღდგენაზე და რომ ეს იქნება უკვე საქართველოს გადაწყვეტილებაზე დამოკიდებული. იქნება ასეთი ტიპის შერბილებული გზავნილები რუსეთის მხრიდან აჩენს ასეთ განცდას არა მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტში, არამედ უკრაინაში. კარგი, არა კონკრეტიკაში გადავედით. არიან ვიღაცები და ისიც ვინც არიან ეს ვიღაცები, რომლებიც დასდევენ აქეთ კუბილიუსების და აქეთ კარასინების ფრაზებს, ხო? მათ აქვს საკუთარი ინტერესები. კუბილიუსს აქვს თავისი ინტერესები, აქვს თავისი პატრონები. კარასინს აქვს თავისი ინტერესები, ყავს თავისი ხელმძღვანელები, მათ აქვს თავისი ინტერესები. და საქართველოსში არიან ვიღაცები, ვინც დაასწრებენ აქეთ კუბილიუსის ფრაზებს, იქით კარასინის ფრაზებს, აქეთ ამის, იქით იმის და ასე შემდეგ. ჩვენ დავსდევთ ეროვნულ ინტერესებს. ერთადერთი, რასაც მიუყვებით, ეს არის ჩვენი ეროვნული ინტერესები. ჩვენ იმას კი არ მიუყვებით, რა სიტყვის ან კუბილიუსი აქეთ ან კარასინი იქით.
ჩვენ ვიყვებით ჩვენს ეროვნულ ინტერესებს. Ყველა გადაწყვეტა, ამიტომ ჩვენ ვისაუბროთ გადაწყვეტილებებზე, არა იმაზე, თუ რა განცხადებას აკეთებს ანგუბილიოსი ან კარასინი. Ჩვენ განვიხილოთ საქართველოს ხელისუფლების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. Сори გადაწყვეტილება მიუღეთ, ვარ მაგალითად სანქციებთან დაკავშირებით. Дайдо ანალიზი და ჩვენს ქონდა ეს ანალიზი, ეკონომიკური ანალიზი. Ჩვენ რომ დაგვეწესებინა სანქციები რუსეთის ფედერაციის ისრ, სასაც ითხოვდა რადიკალური ოპოზიცია, ამ შემთხვევაში პლუს 10%-ის მაგრად, რაც მივიღეთ ჩარშან, გვექნებოდა მინუს 10%-ზე მეტი. Და მინუს 10% ეკონომიკაში რა არის? ისეთი მინუს 6.5% ქონდა ჩვენ კოვიდის დროს. როცა ამის ჩამოიქცა ქვეყანა, გაჩერდა ყველა სასტუმრო რესტორანი, რა ვიცი, საწარმოები და ასე შემდეგ, მაშინაც კი ქონდა მინუს 6.5%. და სანქციების დაწესების შემთხვევაში გვექნებოდა მინუს 10%. ამას ითხოვდა რადიკალური ოპოზიცია. Да что не саргавагетет, ратом, имито киара, ро карасинс гаегетебина мере, дадебит шефасеба. Арамет имисатвис ром ардагвекция чвени квеқана да чвени мосахлеобис социалური მდგომარეობა არ დაგვიმძიმებინა. Исседас 600000 ადამიანი საქართველოსში სიგარების ხარს მიღმა. Да წარმოიდგინეთ თქვენ 10%-იანი მინუსი რო ქონოდა შარშან, 10%-იანი პლუსის მაგივრად რა მოხდებოდა. Маши გადავიდეთ კონკრეტიკაზე. Карасинის განცხადება არის საინტერესო, თუ ის არის საინტერესო სანქცია დასაწესებელი იყო თუ არ იყო დასაწესებელი სანქცია. Რა თქმა უნდა, შეიძლება რუსეთს მოეწონა ის თავისთვის სუბიექტურად. Ის ხო თავის სუბიექტური ინტერესებიდან ამოდის. Შეიძლება მის სუბიექტური ინტერესებიდან გამომდინარე რაღაც მოსაწონი იყო, რაღაც არ იყო მოსაწონი, მაგრამ ჩვენ ხო ამას ვერ გავყვებით. Ჩვენ ხო არ გვაინტერესებს, ჩვენთვის ეს ხო არ არის ამოსავალი წერტილი რუსეთს მოწონს თუ არ მოწონს, ან კუბილიუს მოწონს თუ არ მოწონს, ხო? Ჩვენთვის ამოსავალი წერტილია რა ჭირდება ჩვენს ქვეყანას და რა არ დააქცევს ჩვენს ქვეყანას და რას შეუწყობს ხელს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. თქვა რომ საქართველოს პოზიციაზე იქნება საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული და ახსენა რომ ტანგოს ორი მოცეკვავე ჰყავს და ამ ცეკვას ორივე პარტნიორი სჭირდება, ნუ საქართველოს მაშინ პასუხი როგორი იქნება? Ჩვენ ქონა ამაზე პასუხი, პასუხი არის მარტივი. 2019 წელს არავითარი ტანგო არ ყოფილა, იყო სამხრივი გადაწყვეტილება და რუსეთმა გადაწყვეტა მაშინ დაესაჯა საქართველოს მოქალაქეები. 800000 იცოდა რომ ეს იქნებოდა მტკივნეული, მათ შორის დააპირისპირებდა ჩვენთან მოსახლეობას და თავის დროზე 800000 მოქალაქისთვის შეიქმნა მთლიანობაში პრობლემა, ხო? ეხა უწევთ ადამიანებს ერევნის, სტამბულის, ბაქოს და სხვა ქალაქების გავლით საქართველოში სიარული და ხანდახან ორი დღე ჭირდება ქართველებისთვის და არა მარტო ქართველი, აზერბაიჯანელები არიან, სომხები, რომლებიც აქედან არიან წასული, მათ ჭირდებათ ორი დღე ხანდახან საქართველოში ამოსასვლა. ამით დასაჯა 2019 წელს, ეს ხო სამხრივი გადაწყვეტილება, ეს არ იყო ტანგო. ეს ხო სამხრივი გადაწყვეტილება, რაც მიიღო რუსეთის ფედერაციამ. და ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, რომ ეს სამხრივი გადაწყვეტილება უნდა შეიცვალოს ასევე მათივე სამხრივი გადაწყვეტილებით. ამაში ხო ჩვენ ვერ მივიღოთ მონაწილეობას. თუ ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ჩვენ ამოვიმოთ ერთ-ერთ რამეს. ეს იქნება მისასალმებელი, რატომ? იმიტომ რომ მოიხსნება საშელი ჩვენს მოქალაქეებზე, მილიონამდე ჩვენ სანამემობრო. მაგრამ ეს განელოდება პასუხს, ეს ღიად დარჩება. Რა ჭირდება ამაში მან პასუხი? ეს ასახა შემიძლია გითხრათ, ამას არ ჭირდება ჩვენგან პასუხი. ეს იყო სამხრივი გადაწყვეტილება, ჩვენებას ხო არ ჯერდებოდა 2019 წელს ამ გადაწყვეტილებას. Арც ახლა არ ჯერდება ამას ჩვენი პასუხი, ეს არის სამხრივი გადაწყვეტილება, როგორც იყო 2019 წელს. გადავიდეთ დაანონსებულ, უფრო სწორად უკვე რეალობად ქცეულ საპარლამენტო ბოიკოტზე. ნაციონალურ მოძრაობას შეუერთდა სტრატეგია აღმოჩენებელიც, ანუ ორი საპარლამენტო პარტია, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტია უკვე არის ისევ საპარლამენტო ბოიკოტში. Ну მანდატებზე ჯერ უარი არ უთქვამთ. როგორ აისახება ეს პროცესი პარლამენტის იმიჯზე? რატომ გეკითხებით? იმიტომ რომ 2023 წელი მნიშვნელოვანი წელია ჩვენი ქვეყნისთვის. პარლამენტი ასრულებს იმ მთავარ სამუშაოებს, რაც საჭირო არის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსისთვის. Ну, პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ არანაირად არ აისახება. სხვათაშორის არის დადებითი და არც უარყოფითი შეტანა არ შეუძლიათ მათ პარლამენტის მუშაობაში, რაც გამოჩნდა გასული ორი წლის განმავლობაში. საკმარისად არის ოპოზიცია წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში და რა თქმა უნდა გაგრძელდება მათთან თანამშრომლობა მართველი გუნდის მხრიდან, რასაც ვაკეთებთ, სადაც იყო მაქსიმალური ძალისხმევა, ასეთივე მაქსიმალური ძალისხმევით გავავრცელებთ ჩვენ თანამშრომლობას ოპოზიციურ პარტიებთან, რომლებიც არიან წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. შესაბამისად, არავითარი ცვლილება არ იქნება. ყველა საგიცე მათ შორის 12 პუნქტის ასრულებაზე და შემდეგ ყველა საგიცე გაგრძელდება მუშაობა, რა თქმა უნდა, პარლამენტში წარმოდგენილ ოპოზიციურ პარტიებთან ერთად. Да, мандатებზეც იყვიან უარს ორი. ძალიან კარგი იქნება. რაც ნაკლები იქნება. ორი წლის წინ გვახსოვს თქვენ როგორ მოიქეცეთ, რომ მაინც დაუტოვეთ შანსი და არ შეუწყვეტეთ ხომ? იყო ეს ორი გადაწყვეტილება ჩვენი მხრიდან. რა თქმა უნდა, იყო ქვეყანა დავიცავით ამით. Да, ქვეყანა გამოვიდა გამარჯვებული. Да, автоматურად შეუწყვეთ. ქვეყანა გამოვიდა გამარჯვებული მაშინ თავის დროზე ამ ჩვენი ძალიან გონივრული გადაწყვეტილებით.
ახლა გიდაერთხა გამერებ მანდატები იქნება არ იქნება ჩემოლენ არ ჩემოლენ არც ასე არც ისე არანაირად არ ისახება ჩვენი ქვეყნის შემდგომ განვითარებაზე აქედან გამომდინარე თუ მოითხოვენ მანდატების შეწყვეტას რა თქმა უნდა მაშინ დაგმოუფლდება სამართლებრივი პროცედურებით ეს მოთხოვნა საერთაშორისო პარტნიორების თვალში როგორ ისახება რომელთა ბოლო ყველაზე მთავარი გზავნილი პერმანენტულად იყო ის რომ 12 პუნქტის გარშემო მომხდარი იყო ინკლუზიური პროცესი და მოეხერხებინა იქნება ინკლუზიური არის არაერთი ოპოზიციური პარტია წარმოდგენილი პარლამენტში და ვისაც იქნება კონსტრუქციული თანამშრომლობის სურვილი, ყველასთან გვექნება ჩვენ სათანადო თანამშრომლობა. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის სვლილება, ანუ მართველი გუნდისთვის არანაირად არ ცვლის მოცემულობას და სიტუაციას. მე მგონი ხალხისთვის საზოგადოებისთვის გარკვეულწილად მაინც ცვლის მოცემულობას, იმიტომ რომ ბოლომდე გაშიშულდა ეს პოლიტიკური პარტია. ანუ რამდენად უხეში ტერმინს გამოვიყენებ, რამდენად გოიმური პოლიტიკური ძალა ამ მოძრაობა ეს ძალიან კარგად დაინახა. ამ პროცესების შემდეგ რეალურად ქართულმა საზოგადოებამ ინტელექტისგან დაცლილი, ღირებულებებისგან დაცლილი, ყველაფრისგან დაცლილია ეს პოლიტიკური ძალა და ამის საუკეთესო ნიშანი და ილუსტრაცია იყო რეალურად ის საარჩევნო პროცესი, რომელიც წარიმართა ნაცმოძრაობაში, ვისთვისაც ჩვენ მადლობელი ვართ, რა თქმა უნდა, ნაცმოძრაობის წინაშე. და პროცესების რადიკალური გზით განვითარების საფრთხეს ვერ ხედავთ, იმიტომ რომ ლევან ხაბეიშვილმა დაანონსა და გარკვეულწილად დაიწყო კიდეც რადიკალური ნაბიჯების გადადგმა, დაანონსა გაფიცვებით და ასე შემდეგ. რადიკალიზაცია არის დამოკიდებული მთლიანად რადიკალური ოპოზიციის სიძლიერეზე. ხო? ანუ ძლიერი უნდა იყოს რადიკალური ოპოზიცია იმისათვის, რომ მოხდეს პროცესების რადიკალიზაცია. დღეს თავი მიღწევა ჩვენი მათ შორის და არამედ ჩვენი ქვეყნის ზოგადად. არის ის რომ რადიკალური ოპოზიცია არის რადიკალურად დასუსტებული და შესაბამისად აღარა აქვს რადიკალიზაციის რესურსი. თქვენ გახსოვთ იგივე 9 წლის განმავლობაში როცა ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, ხო? ისინი არამარტო რადიკალური ოპოზიცია არიან, ისინი იყვნენ რადიკალური ხელისუფლებაც. და 9 წლის განმავლობაში რაც უფრო ძლიერი იყო ხოლმე ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში, ით უფრო მეტი ზიანი ადგებოდა ქვეყანას და ხალხს. ხო მე იზრდებოდა რეკეტის ხარისხი, პატრულების სამების ხარისხი, ომი მაშინ მოხდა როცა ძლიერები იყვნენ და ამ შემდეგ ხო ასე იყო ოპოზიციაშიც როცა ძლიერდება ნაცმოძრაობა მაშინ მეტი არეულობა და მეტი პრობლემები აქვს ხოლმე ქვეყანას და ხალხს ამ შემთხვევაში კარგი რა არის რომ ნაცმოძრაობა არის უგიდურესად დასუსტებული შესაბამისად ეს დადებითად აისახება ქვეყნის მდგომარეობაზე საზოგადოების მდგომარეობაზე, ეკონომიკის განვითარებაზე და მთლიანად რადიკალიზაციის ხარისხზე. მაგრამ ღიად დარჩება ევროკომისიის პირველი პუნქტი, რაც გულისხმობს დეპოლარიზებას. დეპოლარიზება აქ დღეს ძალიან კარგი აქცენტი ქონდა პარლამენტის თავმჯდომარეს და მეც იგივეს გავიმეორებ მას დავესწრები. სინამდვილეში პოლარიზაცია არის რაღაცნაირად პასუხისმგებლობის უსამართლოდ გადანაწილების მცდელობა ეს ტერმინი. რატო? იმიტომ რომ სინამდვილეში პრობლემა არის რადიკალიზმი, რადიკალური ოპოზიციის რადიკალიზმი. მარტივად რო ვთქვათ, მართლ პარტიას სუბიექტურადაც კი აქვს იმის ინტერესი, რომ იყოს სიმშვიდე ქვეყანაში. იგებ არჩევნებს, საპარლამენტო არჩევნებს და 4 წელი გინდა მშვიდად მართო ეს ქვეყანა თავის კივილის გარეშე. ანუ ჩვენ არამარტო ობიექტურად ქვეყნისთვის, არამედ სუბიექტურადაც ვართ დაინტერესებული, რომ 4 წელი სიმშვიდე იყოს აქ და არ იყოს რაიმე მკვეთრი და მძიმე დაპირისპირებები. ერთ-ერთი ვისაც აქვს ამის ინტერესი არის რადიკალური ოპოზიცია. შესაბამისად პოლარიზაცია რისთვის არის გამოგონებული ეს ტერმინი? იმისათვის, რომ ამ რადიკალიზაციაზე პასუხისმგებლობა გადანაწილდეს მართლ პარტიასაც, რომელსაც არანაირი ინტერესი არ აქვს ამ რადიკალიზაციაში. ანუ სინამდვილეში რადიკალიზაციას ახდენს რადიკალური ოპოზიცია, ჩვენ გვიწევს პასუხი, რომ სუსტად არ წარმოჩენდეთ. ეს არის თელი არსი ამ ყველაფრისური პოლარიზაცია, რასაც ჰქვია. დაბირისპირება. რამდენად გაიგებენ თქვენ ასეთ განმარტებებს, იგივე ევროკომისიიდან, რომელმაც უნდა შეაფასოს თორმე. მე მგონი, რომ ჩვენ გასაგებად მოსაუბრები ჩვენს პარტნიორებს. არ გაგება შეიძლება ქონდეს ორი მისესი. როდესაც ვერ იგებ და როდესაც არ იგებ. თუ ვიღაცას რაღაცა არ გაგება არ უნდა, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ გაიგებს. თუ არსებობს პოლიტიკური ინტერესი, რაღაცა არ გაიგო. უნებრივია არ გაიგებ. და ნახოთ, ნუ ვიღაცა გაიგებს, ვიღაცა ვერ გაიგებს, ვიღაცა არ გაიგებს, შევხედოთ როგორ გადანაწილდება ეს ძალე. მაშინ პუნქტობრივად აი მოკლედ რომ მოვასწროთ ორ ყველაზე მნიშვნელოვან პუნქტზე ვენეციის კომისიის შეფასებებს ელოდებით, ეს არის დეოლიგარქიზაცია და მართლმსაჯულების რეფორმა. დეოლიგარქიზაციის კანონპროექტზე კითხავთ პირველ რიგში,
ის თლიანად უკრაინაში უკვე მიღებული კანონის ანალოგს წარმოადგენს, ქართულ ანალოგს პირდაპირ არის თარგმნილი. ჩათვლის ამას ევროკომისია საკმარისად შესრულებულად, ანუ ევროკომისიამ ეს გაითვალისწინა, მაშინ როდესაც 12 პუნქტიდან ერთ-ერთად განუსაზღვრა ქვეყანას დეოლიგარქიზაციის მოთხოვნა. Ну, უკრაინის შემთხვევაში ამ კანონს მეცა ძალიან მაღალი შეფასება. პირდაპირ ბრიფინგზე გამოვიდა ევროკომისიის პრეზიდენტი ურსულა ფონ დერ ლაიენი და ძალიან მაღალი შეფასება მისცა ამ კანონს. ამიტომ ჩვენ ავიღეთ და დავაგუბირეთ მოლდოვამაც იგივე გააკეთა. მოლდოვამაც დააგუბირა უკრაინული კანონი. Ну, то рагат ძალიან მაღალ შეფასებას იმსახურებს უკრაინაში, რატომ არ უნდა დაიმსახუროს, მან ასევე ძალიან მაღალი შეფასება ან საქართველოში, ან მოლდოვაში, ხო? მითუმეტეს რომ ეს ისეთი სფეროა, რომელიც კონტექსტზე არ არის დამოკიდებული. ო ოლიგარქი ყველგან არის, ობიექტურად ოლიგარქი, ან არ არის ოლიგარქი ვიღაც ადამიანი და ეს შემდეგ. Ანუ აქ კონტექსტზე ვერ იქნება, რა თქმა უნდა, ეს კანონი დამოკიდებული. შესაბამისად ჩვენ გვაქვს საფუძველი ოპტიმიზმისთვის, რომ დასკვნა იქნება დადებითი. იგივე ოპტიმიზმია მართლმსაჯულების რეფორმის პროექტთან დაკავშირებითაც. Ну, აქაც რეალურად მოქმედი კანონის წამოსთან სხვადასხვაშორის ერთ-ერთი NGO-ს წარმოადგენს, რომელიც არის მკვეთრად და უგიდურესად კრიტიკული სასამართლოს მიმართ, ხელისუფლების მიმართ წამოსთან, რომ კანონმდებლობაში ყველაფერი კარგად არისო, უბრალოდ პრაქტიკაში რაღაცები არ მიგწონსო. რეალურად ჩვენი კანონმდებლობა რო ავიღოთ, არა მარტო შესაბამისობაშია დასავლურ ორგანოდელობასთან და საუკეთესო პრაქტიკასთან. არამედ არის მთელი რიგი სფეროები, სადაც ხუჯერ და აჯერ უფრო გამჭრალე და ღია და ასე შემდეგ პროცედურები გვაქვს გაწერილი. კანონმდებლობა დღესაც არის არა მარტო შესაბამისობაში ევროკავშირის ნებისმიერი ქვეყნის კანონმდებლობასთან, არამედ წინ უსწრებთ ძალიან ბევრ სფეროში, მათ შორის რადიკალურად არაერთ და ხშირ შემთხვევაში ასევე ყველა ევროპულ ქვეყანას, ევროკავშირის წევრ ქვეყანას. ეს არის რეალობა. ანუ კანონმდებლობა არის სუფთა. ამ შემთხვევაში საუბარი იყო კონკრეტულ მიმართულებებზე, სადაც საჭირო იყო ცვლილებები. სწორედ ამ სფეროებში დაინიცირდა ცვლილებები ორგანულ კანონში საერთო სასამართლოების შესახებ. აქაც ნუ ობიექტურად ეს უნდა მიიღოთ, რა თქმა უნდა, დადებითი დასკვნა დაუდოთ ვენეციის კომისიას. მნიშვნელოვანი პუნქტია სახალხო დამცველის არჩევაც, რომელიც ჩვენ ნახეთ, რომ წლის ბოლოს ჩავარდა და დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ ოპოზიციასთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციებსაც დააკისრა პასუხისმგებლობა. რა არის ის წითელი ხაზი მართველი გუნდისთვის, რაც ავტომატურად შემდეგ გულისხმობს კონკრეტული კანდიდატის დაბლოკვას? წინა შემთხვევაში ჩვენ ნახეთ, რომ თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარდგენილი სამი კანდიდატი თავიდანვე დაბლოკეთ. თავიდანვე არ დაგიბლოკავს. თავიდანვე თქვით უბრალოდ ის, რომ კლანური პრინციპით შეარჩია NGO-ების გარკვეულმა ნაწილმა ეს სამი კანდიდატი, რაც რა თქმა უნდა ჩვენთვის მიუღებელი იყო, მაგრამ ამის მიღმა ჩვენ შემდეგ ჰქონდა გასაუბრება ამ კანდიდატებთან, ჩვენ მანამდეც ჰქონდა რა თქმა უნდა ინფორმაცია იგივე მათ გამონათქვამებთან დაკავშირებით. მაგრამ მე რო ჩავეკითხეთ და ეს გაგვიმღარდა კიდე ეს ინფორმაცია და რწმენა, რაც მანამდე ჰქონდა, მაგათ რო ეკითხები კონკრეტულ კანდიდატს, რატომ მოიხსენიე ქართული ესნების ხარდამჭერები, აღარ მახსოვს რა უმძიმეს ტერმინი იყო გამოყენებული, ხო, რაღაც არჩენება თუ ნაგავი თუ რაღაც ეგეთი ტერმინი იყო გამოყენებული და ამაზე როცა დაბადურ პასუხს კიდევ არიღებ, ხო, რანაირად უნდა დაუჭირო იმას მხარი. ანუ როდესაც პირდაპირ გამოდის ერთ-ერთი კანდიდატი და მონაწილეობს თავრობის სხვათ გადატრიალების მიზნით გამართულ აქციაში და სხვებსაც მოუწოდებს აქ მოვიდნენ, იქ რანაირად შეიძლება მართულმა პარტია. მე უნდა გადავეგდე ორი თვის წინ და ახლა მე უნდა დაუჭირო მხარი სახალხო დამცველის კანდიდატად, ხო? ნუ აქ ის ბუნებრივი არის წითელი ხაზები. ანუ თქვენ დაუჭერდით ხარს, რა თქმა უნდა არ დაუჭერდით. ამაზეა საუბარი და ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა კრიტიკული ომბუდსმენი. ომბუდსმენი უნდა იყოს კრიტიკული. ეს არის მისი ფუნქცია. ანუ მაქსიმალურად უნდა ჩაეძიოს ნებისმიერ სფეროში აიმ მნიშვნელოვანი თუ მნიშვნელოვანი ნებისმიერი სამართალ დარღვევა ხომ არ არსებობს, უფლებები ხომ არ იღობა და ამ შემდეგ. კრიტიკული უნდა იყოს და ობიექტური, რა თქმა უნდა, ჩვენ არანარი არც ინტერესი, არც ამბიცია არა გვაქვს, რომ ჩვენთან დაკავშირებული პირი იყოს არჩეული. ამიტომ კიდევ ერთხელ ამბობთ, არავითარი არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ უნდა ჩაიხსნა პროცესიდან, იმიტომ რომ იქ ევროკომისიის რეკომენდაცია იყო, რომ მთელი ამ 12 პუნქტის შესრულების პროცესში აქტიურად უნდა იყოს სამოქალაქო სექტორი ჩართული. რაც შეეხება ომბუდსმენის არჩევას, ეს არის სუფთა პოლიტიკური პროცესი, რაშიც უნდა იყოს ჩართული პოლიტიკური პარტია, უნდა იყოს ჩართული პოლიტიკური პარტიები. ოღონდ აქ ვამბობთ ერთ რამეს. ჩვენ არც ამ შემთხვევაში არ ვაპირებთ ჩვენი კანდიდატის დასახელებას. არც ამ შემთხვევაში სექტორსაც აღარ ეკნება უფლება რომ წარადგინონ თავისი კანდიდატები. ოპოზიციურმა პარტიამ თუ უნდათ გაიარონ ნებისმიერ სუბიექტთან კონსულტაციები. მათ შორის იყოს ეს NGO-ები, ნებისმიერ სხვა სუბიექტი, მაგრამ
Чернова бокт, ром оппозиция, титон, так бы сахлос кандидата би. Ту арасам турбосектори сверб хардачарл кандидата в Сармогит кене, могут синешем тховаши мохта. Чернова интересепс политикури партия в Сармогатмас. И не сука нарайт гебе сарго интерес. Там и орегуа интересепс, ори критериуми. Эсарис профессионализми, эсарис кетелсендисиереба. Им сами кандидатидан. Ромлевит с машиной джойма, главный принцип Сармогит генес. Сокс кетелсендисиереба, да, сокс компетенция, да, сокс шелеба оривец. А если по реалу? Радган качнда, майнцести, скептик ураган схадебе вицегивет, филисис мэрис фридан ром, ту политику урегадец, котеле байкнема мегабули, шеса злоисе вуареку тран кандидаты статус айрак, сапуцвели, асет ган схадебепс. Ну, политику урегадец, котеле барис, политику урегадец, котеле ба. Шеса амисат из арихуцнеба. Политику урегадец, котеле ба, дара тормети пункты шесрулебис харис. Мегеткут, эсэ ги тавар гритеруми, шаршанац. Да, целся. Сиго арат. Хормети пункты. Хормети пункты. Аксу гиве Украина са Молдова са цехла. Дат генерли. Ашин даут генерли. Сосакан дати статус мианичес. Да. Цвлис поломде арца биребе нам хормети пункты ше сулебас. Ам цвлис поломде исини ара биребе нам хормети пункты ше сулебас. Пирда бира амбо бен ори сами цели дачир деба. Хормети пункты ше сулебас. Ану кайн дати статус смиге бисина бироба. Хормети пункты ги арари. Сесарис куэкме саэртом дгомареба. Рац пастеба им саэрто Ангариш Сапсоз, Ромелис Тавис Розец Аредгина, Еврокомиссия Сарамелис Канахлебули Формита Чейзлеба Царедгина Сарадкунда Целс. Сам Тавар Гритериум, Ярис Сайртон Гомареобис, Шепаси Бикарис, Умамрав Гритериум, Икарис Экономику Рисагит Хеби, Икарис Вачроби Сагит Хеби, Икарис Энергетика, Усаптхоеба, Тайшем Тормети Пункти Ярис Алиан Вицро. Тормети Пункти Ярис Амис, Ирти Проценти, Ану Хешат Руави, Гочун Муцуло Бахо, Рацерия, им хотят сказать, что они должны быть рарисы, сормити пункты, и сарис им есть на хлопе 30%. А Олгар утрирует бискареше. А то критерий, я рис арарит 30%. Рамаде станарчен от хуна схрамеди процент. Рача хаба им от хуна схрамеди процент. Рис сапуцил за суна ми его шаршан гадац куделе ба Еврокомиссия, смаграм сам цухорот армии его. Хо машин, вермуасру ту армуасру, арвицеро горико, ам ангариш сапуцил за арши упасебия куэкнеби Еврокомиссия. Укуй агиаре сахла, тайдо эртикурисин дахлобит, матеви ангариши, кулебит шепасабулия титоули куэгана, Молдова сусреб тели тормети кулит. Пирда бир агиаре ститон, ром объектур гидерумебсе таклобит ром иегот кадацгодилеба, минимум шелеба Молдова сарминичебода статус, та чуэн мугничебода, маграм минимум чэнсуна мугничебода статус, упрометиц. Молдовис мере кидев, да Украинис мере. Босния сац мианичес кандидати статуси. Та Босния скиде упро метат усреб. Та ахлобит оздахути кулит усреб чоен кулебит. Ану, Еврокомиссиям тито нагияра, ром им критерюме бис мехебит, рита цунда шепастес, квекнистус кандидати статусис мианичебис сагетхи, чоен варт упро циен, витре Молдова да Босния. Маграм арму гуенича. Ну, ратом арму гуенича, сазгодобам гасачос, маграм. Рист квам индаром. Акад стукнула, мы забыли гадать, что это было декемберши. Элло, дебит, ром, эс политику ури гадать, что это было шейц, леба, сакартолус, мисам, артед. Ай, Радган, оль, не бессмери. Политику ури гадать, что это было, арис, ормуздати, ормуздати. Имис, михедуй, турам, гомарио байкнеба, ара сакартолуши. Ара мы глобалу рад регионши, Украина, ши, шолания. Радкомода, мы с Михадуит, мы играем с Еврокомиссией. Это формет, как ты сейчас улыбишь, Харис Сарто, да, Рафнишнелл. Это формет, как ты сейчас улыбишь, Радкомода. Что нам это активно интересует, Муша? Арл, мы это хвала, пункт Ори пункты рассказывают, да, пока он долго садат свой лодебит. Венецийской комиссии. Таск у нас. Омбудсмены сарчева, да, диди медигуакс, ромбо вахрехепт, омбудсмены сарчева, да, все, и медигуакс, ак, цота, упортула, дари, сакме, маграм, майн цвито, тимец ром, юстиц, сумогли сапчо, сэробис, арчева, да, ту дава стратегия, агношена, бельда, националури, мозреба, отхмочта сами хмага, кто такое, ну, мравлю, соба, сай, отхмочта ати хмар, схом, сачи, да, сахар, меда, си деба, да, минимум, месреба, да, схома, са, ну, мар, андана, че, партиевтен, и медигуакс, ресурси, арис ром, отхмоза, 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 Рудесат вклад икнеба и пункт обриват ганхилуа да икнеба дасмули китхуеба хели суплеба мрана бичи гадат га имиствуис ром игиве пируэли пункты копили хошес рулебули да оппозиции станар чени нацели моги гуанат маги дастан ам тормет пунктце самуша. Рачагава титон тормет пункт шес рулебас шейкна самуша ожгупе би сабаламето формачи так ола политикури партия сабаламето партия мовицвит абсолютурат ола тавиданве ацмозраобам стратегия агмашинебелма, да, лелом ткой суари.
თავიდან უკვე სულ მათი არგუმენტი იყო რომ მათ ინიციატივებზე უარი თქვით იყო ფასადური ცვლილებების შეთავაზებული და ასევე საარჩევნო რეფორმის პროექტიდან გააზრეთ არასამთავრობო ორგანიზაციები როცა უარი თქვეს როდესაც ისვედი მხოლოდ ისვედი და ანუ ორენჯეოზე იყო საუბარი რომელიც სცენაზე იდგა რომელიც პირდაპირ პოლიტიკურ პარტიად დაპოზიციონირდა ანუ რეალურად ინჯეებზე არ იყო საუბარი ისვედი და საერთაშორისო გამჯერალობა მეტი არც ერთი არავის უარი არ გვითქვამს უფრო მეტიც კონკრეტული ინჯეები მონაწილეობდნენ ბოლომდე მათ შორის მათთან დაკავშირებული ინჯეები მონაწილეობდნენ ბოლომდე ამ პროცესში მაგრამ საერთოდ არაფერი არც ინჯეების საკითხი არ იყო ამ ისვედის და გამჯერალობის და არც მითუმეტეს ინიციატივების უარყოფის საკითხი არ იყო თავიდანვე როდესაც შეიქმნა ჩვენი მხრიდან სამუშაო ჯგუფები შევთავაზეთ მათ მონაწილეობა თავიდანვე თქვეს უარი შექმნეს ალტერნატიული ჯგუფები და მერე დააყენეს ის თავისი ინიციატივები რაც ნუ ჩვენთვის მიუღებელი იყო პირველ რიგში ამ პროცესიდან გამომდინარე ხო გამიშდნენ საპარლამენტო პროცესს არ აღიარეს პარლამენტი ნუ ასეთ პირობებში რა თქმა უნდა მათ ინიციატივებს ვერ განვიხილავდით შევთავაზეთ აქაც იღოთ მონაწილეობა საკომიტეტო მუშაობაში პლენარულ სხდომებში იქ დაეღენებინათ საკუთარი ინიციატივები და სხვათა შორის კომიტეტისა პლენარულ დონეზეც არაერთი ინიციატივა იქნა გაზიარებული და რაც შეეხება სხვა ოპოზიციურ პარტიებს რომლებიც ჩართული იყვნენ პროცესში მათ დააყენეს არაერთი ინიციატივა და უამრავი ინიციატივა იქნა გაზიარებული ანუ შენ მაქსიმი გავაკეთეთ ამისათვის ჩვენ უკვე დასასრულისკენ უნდა წავიდე და მინდა ბოლო ორი შეკითხვა დავსვა პრეზიდენტთან გამოგჩა ერთი შეკითხვა ცნობილი გახდა რომ საკონსტიტუციო დავა რომელიც აპრილში დაიწყეთ პარლამენტში საალმეზურაბიშვილის ცნობილი განცხადების შემდეგ რაც უკავშირდებოდა უფლებამოსილებების გამიჯნას ელჩების და დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელების დანიშნვის დროს გავიგეთ გუშინ რომ სარჩელი უკან გამოიწვია მთავრობა ამიტომ მთავრობა იყო ამ შემთხვევაში მოპასუხე მხარე რატომ ხომ არ არის ამის მიზეზი ის რომ თქვა იგივე პრეზიდენტმა გუშინ განცხადება გავრცელა და მიხელ სააკაშვილის შეწყალებაზე უარი თქვა დაიწყეთ დავა საკონსტიტუციო დავა სადაც ითხოვდით კომპეტენციების გამიჯნას ელჩების დანიშნვის დროს და ახლა უცხოდ ხვდებით რომ ვიგებთ რომ დავა შეწყდა კი ეს ხო წმინდა ტექნიკური სამართლებრივი საკითხი რატომ ამიტომ რომ ორგანოთა დავა იყო ეს პროცედურა რომელიც უნდა წარმართულიყო საგანცო სასამართლოში და სამართლებრივად ასეა რომ კონკრეტული საფუძველი უნდა ქონდეს სარჩელს ანუ აბსტრაქტული არ არის ეს დავა რომ და არის უნდა იყოს კონკრეტულ ხომ იყო კონკრეტული შემთხვევები ამერიკაში ელჩის დანიშნა ან ამერიკა იყო გაეროზე საუბარი მოდი წარმომადგენელზე არ ნიშნავდა დავით ბაქრაძეს დანიშნა ანუ ბაქრაძის გარშემო იყო ბაქრაძის кейსის გარშემო იყო აგებული სწორედ ეს საქმე დაინიშნა ბაქრაძე და ამიტომ დაგარდა სამართლებრივი აქტუალობა და ამის ვერ გაგრძელდებოდა ანუ რომც არ გამოეწვია მთავრობას ეს სარჩელი ტექნიკურად საერთოდ ვერ გაგრძელდებოდა ამ საქმის განხლვა ამიტომ ეს ტექნიკური ტვირთი მოუხსნა საკონსტიტუციო სასამართლოს და თვითონვე გამოიწვია მთავრობამ თორემ მოუწევდა საკონსტიტუციო სასამართლოს იქვე ამ სარჩელის უარყოფა ამიტომ რომ ბაქრაძე დაინიშნა ანუ რაზეც იყო დავა ის დავა მოიხსნა ანუ ეს მაინც არ გულისხმობდა კომპეტენციების ადგილობრივ ანუ საგანცო სასამართლო არ მსჯელობს ამ საკითხზე როდესაც შეიტანეთ მასში ხო უკვე დანიშნული იყო მაინც თუ არა როდებაში რატომ არ იყო ჯერ სარჩელის შეტანის შემდეგ დანიშნა და გაარკვიეთ საბოლოოდ ახლა როგორ არის თქვათ ამ კუთხით ორ სახელმწიფო შორის ურთიერთობა რამდენად აღშეფხოვეში ანუ როგორ გამოდგეს და სარჩელის შეტანის შემდეგ როგორ გამოდგეს და ხდებით პრეზიდენტისგან მე ესე ვიცი და ეს არის ერთად მთავრობისა და პრემიერის ტიტარობა პრეზიდენტის ურთიერთობებისაგან და ბოლო შეკითხვა რადგან ეს ეკონომიკურ სოციალური მაჩვენებლები ვახსენეთ დღეს ანუ ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა არის სიგარების დაძლევა და ეს მაღალი ფასების სურსაძე საწოლზე და ჩვენ ვიცით რომ პრემიერმა დაავალა შესაბამის უწყებებს რომ მონიტორინგი ჩაატარონ საწოლის შემდეგ უკვე საკვე პროდუქტებზე თუ აი ყველაზე მნიშვნელოვან საუბრობ რატომ იზრდება ფასები. ამიტომ რომ მაღალი ინფლაცია არის ხალხის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრობლემა და მომკამდინარეზე გულშინ თქვა რომ თუ საჭიროება იქნება პარლამენტის ჩაერთვება ამ პროცესში როგორ გესახება საკანონმდებლო ორგანოს როლი იმიტომ რომ ეს საკითხი მართლაც ყველა მოქალაქისთვის არის ნომერ პირველი
Да, параллельно, да, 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 да,